ეხა მე ვიმყოფები პროვინცია ჩოუცინგის ტურისტულ ზონაში, ესე რომ ვთქვათ მარტივად და გასაგებად. ეს არის აქაური შარდენი. ეხა აქ არის 9 საათი. და იმდენად დატვირთულია და იმდენი ბევრი ხალხია. შევეცდები სხვადასხვა უბნები გადავიღო და გაჩვენოთ ჩემი თვალით დანახული ჩოუცინგი როგორია. აქაური კბილეული. ნიჰაო. ესე ცხორცეული. ნიჰაო. უფ, უფ. აი, ანგაია. რვა ფეხა. აქ კი იქნება ესე გველები, ხვლიკები, ღამურები. რა ვიცი, ყველაფერი. ყველაფრის წვადია წარმოდგენილი, ყველანაირ მდგომარეობაში. ამ რაღაცას თვალებიც კი უჩანს, არ ვიცი კადრში როგორ ჩანს. ვაიმე, ამას რა მაჭმევს. დიდი მადლობა, მაგრამ ვერ გავსინჯა, ვერა. აქ კიდევ შებრაწული რაღაცა, ვაიმე, თავია, თავი ნამდვილად. აი რაღაცის თავი, შებრაწული თავი. ეს ნისკარტი წინ, არ ვიცი ახლა კადრში რა. აი ნისკარტი. თავში რამდენად გამოჩდება ეს პანარა საყარელი ფრინველები, რაღაც ფრინველები. ოხ, ვერა გითხარი ჩინელებო. როგორ ყველაფერს ჭამთ? ვაიმე რა სუნელება დგას. სანელებლების საუცხოო სუნია, ძალიან კარგი სუნია სანელებლების. მაგრამ ესენი რა არის მართალი გითხავ, ვერ მოგიყვებით, არ ვიცი რა არის. აქ ყველაფერს აქვს ჩინური წარწერა. არ არსებობს რომ ინგლისური წარწერა ნახო ან რუსული.